ჟინვალის რწმუნებულის ხედარით თბილისიდან დუშეთში საკუთარ საცხოვრებელ სახლში გადაასვენეს გვამს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზამ. შეგახსენებთ, რომ ბესიკ ბუზალაძის ხედარი გვიან ღამით ახლობლებმა ტყეში იპოვეს. დანაშაულში ეჭმიტანელი უკვე ჩაბარდა სამართალდამცავებს, ის ვინმე ლევან ბაგადაძეა, რომელიც პოლიციის განყოფილებაში საკუთარი ნებით მივიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბადაგაძე მოკლული რწმუნებულის მეგობარია. მკვლელობის მიზეზი კი შელაპარაკება გახდა, რის შემდეგაც ეჭმიტანელმა მსხვერპლი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა და მდინარეში ჩააგდო. ახლობლები ამბობენ, რომ ჟინვალის მოკლულ რწმუნებულს სულ 4 ჭრილობა აღენიშნება, მათ შორის ერთი გულში. ფაქტს მცხეთა მთიანეთის პოლიცია იძიებს.